მოგესალმებით მეგობრებო. ვეკუატივის დღევანდელი გადაცემის თემარი იქნება ლინდა ხუხუა, რომელიც ვეკუას სკოლის კიდევ ერთი წარმატებული კურსდამთავრებულია. გამარჯობა ლინდა, გაგვაცანი და მოგვიყევი შენ შესახებ. მოგესალმებით, მე ვარ ლინდა ხუხუა. ვეკუას სკოლაში ვსწავლობდი ზუსტად 9 წლის წინ და დღეს უკვე მე მასწავლებელი ვარ, ვასწავლი 182 საჯარო სკოლაში მათემატიკას. სკოლაში, სადაც ახლა ვიმყოფები. ცოტა რთულია საკუთარ თავზე საუბარი, თუმცა გამოწვევაზე, რომელიც ვეკუას სკოლას უკავშირდება, არ შემეძლო რომ უარი მეთქვა და ვეცდები ასე დისტანციურად პასუხი გავცე თქვენ შეკითხვებს. ვეკუას სკოლაში მოვხვდი, შეიძლება ითქვას შემთხვევით, გავყევი ძმას საშაბათო სკოლაში, მას ასწავლიდა მედიკო გურგენიძე, რომელმაც აღმოაჩინა ჩემში მათემატიკური შესაძლებლობები და შემომთავაზა გამოცდაზე გასვლა. გამოცდამ წარმატებით ჩაიარა და გავხდი მეც ვეკუელი. მედიკო გურგენიძეს კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას გადავხდი ამ ყველაფრისთვის. ვფიქრობ, თუ რამეს მივაღწიე ცხოვრებაში, ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ვეკუას სკოლას. გვითხარით, რა მოგცათ ვეკუას სკოლამ ისეთი, რაც გარკვეული წარმატებების მიღწევაში დაგეხმარათ? რთულია ასე ორი სიტყვით თქვა რა მომცა ვეკუას სკოლამ. გარემო, სადაც ვსწავლობდი, იყო ჯანსაღი, მოსწავლეზე ორიენტირებული და ის ურთიერთობები, ის დამოკიდებულებები, რაც მასწავლებს ჰქონდათ ჩვენ მიმართ, დღემდე სამაგალითოა დღეს ჩემთვის, როგორც უკვე მასწავლებლისთვის. შეიძლება ბევრს გონია, რომ ეს სკოლა არის მხოლოდ მათემატიკის და ფიზიკის გაძლიერებული სწავლება. სინამდვილეში ეს სკოლა გვაძლევს გაცილებით მეტს, რაც მუდმივად ხაზად გასდევს ჩვენ ცხოვრებას და ამ სკოლის წარმომადგენლები არამხოლოდ მათემატიკის და ფიზიკის, არამედ უამრავ სხვადასხვა დარგში არიან წარმატებულები. ვარარჩევას მისცემთ მოსწავლეებს, რომლებიც საზღვარგარეთ მუშაობით ან სწავლით არიან დაინტერესებულნი და რა გზა გაიარეთ თქვენ გერმანიაში სტუდენტური პროგრამით მოსახვედრად? არ შემიძლია დიდი სიყვარულით არ გავიხსენო ჩემი გერმანულის მასწავლებელი მაია გოგიაშვილი, რომელმაც მასწავლა არამხოლოდ გერმანული ენა, არამედ გამაცნო ამ ქვეყნის კულტურა, ტრადიციები, ღირსშესანიშნაობები და ჩამინერგა იმის სურვილი, რომ სკოლის დამთავრების შემდეგ აუცილებლად წავსულიყავი, უკვე საკუთარი თვალით მენახა და გამეცნო ეს ქვეყანა. მომავალში ასეც მოხდა, მოვიკითხავ მაია მასწავლებელს დიდი სიყვარულით და ვურჩევ ყველა მოსწავლეს, წავიდნენ, ეს უდიდესი გამოცდილება იქნება მათ ცხოვრებაში. თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ ვეკუას სკოლასთან დაკავშირებული რომელიმე სახალისო მოგონება? პირველი ეს ისტორია გამახსენდა, არ ვიცი რამდენად სახალისო იყო ეს იმ დროს, თუმცა დღეს ღიმილით მახსენდება ხოლმე. გვქონდა გეოგრაფიის გაკვეთილი, ჟურნალი მებარა მე, შევიტანე გეოგრაფიის კაბინეტში, რომელიც იყო პირველ სართულზე, დასვენებაზე ეს ჟურნალი გაქრა. ეძებდით მოსწავლეები, დამრიგებელი, ყველა მთელი სკოლა რამდენიმე დღე, თუმცა უშედეგოდ ეს ჟურნალი გაქრა. როგორც შემდეგ კამერები გადაახვიეს და ნახეს, ჟურნალი გაიტანა გამრელმა, თვითონ ეს მაგიდა იყო ძალიან ახლოს ფანჯარასთან და როგორღაც ეს მოახერხა, მიზეზი ნამდვილად არ ვიცი. და სწორედ ამ ჯანსაღ გარემოს მინდა გაუსვა ხაზი, სანამ გაარკვევდნენ რა მოხდა და როგორ მოხდა. არავის ჩემზე ეჭვი არ მოუტანია, ჩემთვის ცუდად არაფერი უთქვამს, რითაც ძალიან ბედნიერი ვიყავი, რომ ყველას ასეთი ნდობა ჰქონდა ჩემ მიმართ. საბოლოო ჯამში დავწერეთ გამოცდა ყველასაგანში და რა ქულებიც მივიღეთ გამოცდაზე, ის ნიშნები გამოყვა სემესტრის ნიშნებად. ვარარჩევას მისცემთ მოსწავლეებს, რომლებიც საზღვარგარეთ მუშაობით ან სწავლით არიან დაინტერესებულნი და რა გზა გაიარეთ თქვენ გერმანიაში სტუდენტური პროგრამით მოსახვედრად? შეიძლება თვლიდეთ, რომ ეს ამდენი სასკოლო, ამდენ საგანში სტრესია, თუმცა როცა სკოლას დაამთავრებთ და შემდეგ უამრავი გამოცდა გელოდებათ, შემდეგ მიხვდებით რამხელა გამოცდილება და რამხელა ცოდნა მოგცათ ვეკუას სკოლამ. წარმატებებს გისურვებთ ყველას!